Europa Maximumi. Մոգեսալմը բիտեսարիս կատացեմը թաղոբը մաքսիմումը մեկի միսից ամպանի լուբա գիյորգած է կախլավարդ տղավանդել չույնս կատացեմաշի կակացնով տախալկազրդամը սախյոբը սրոմելցուկը մեզ խետիս թեատրիս դաստաներթ რომ გვითხრა ზუსტად რამდენი ხანია რაც მესხეთის თეატრის მსახიობი ხარ და რატომ გადაწყვიტე რომ ეს მიმართულება აგერჩია და მსახიობი გამხდარიყო? დაახლოებით 10-11 წელი იქნება რაც თეატრში მოღვაწეობ, მაგრამ აი რომ გითხრა რატო გადავწყვიტე, აი არ ვიცი, აი ესე უცებ რა მივედი ქაბატონ იასულაშვილთან. Ну, шемхе და რაღაც როლი მომცა, რაღაცა ისეთი რა, პატარა მონაკვეთი, უნდა მეთამაშა, მოეწონა და დამტოვა რა. დამტოვა და მერე უკვე მე მომეწონა და დარჩი. რამდენი წლის ეყავე მაშინ დაახლოებით? ალბათ 10-ან 11 წლის რა. იმიტომ რომ ძალიან ბავშვი ვიყავი მახსოვს, აი ალბათ მეოთხე კლასში ან მეხუთე კლასში ვიქნებოდი დაახლოებით რა. საბავშვო სპექტაკლში ითამაშებდი ალბათ, ხო, შენი ასაკიდან? საბავშვო სპექტაკლი იყო. რას ნიშნავს შენთვის ზოგადად თეატრი, სცენა, უკვე ამდენი წელია ძალიან მომეწონა და დავრჩიო მითხარი? რას ნიშნავს, იცით, აი მეორე სახლია რა, აი სახლიდან გამოდიხარ და როიცი რომ წასვლელი სადღაც გაქვს რა, იქ შეგიძლია მიხვიდე, აი იმდენად კარგი სიტუაცია. პირველ რიგში აი რაც მომწონდა, აი ეს იყო სცენა, დიდი სცენა, ძალიან კარგი იყო, კარგი შეგრძნება რო გამოდიხარ აბლობის მომენტები, რო სცენის მტვერი შენ შეგიყვარდა? კი, სცენის მტვერი, აი თეატრში რო შედიხარ თავისი სუნია რა, ეს სუნი მიყვარდა ძალიან რა და ეხაც მახსოვს მაგ სუნი. კარგი იყო. რამდენი როლი გაქვს ნათამაშები და ერთად როგორი სახის რა სახის როლებს თამაშობ ხოლმე შენ? ალბათ ზუსტად ვერ გეტყვი რამდენი იყო, ბევრი იყო ცოტა, მაგრამ დაახლოებით 10-მდე იქნება რა, თუ არც მეტი არც ნაკლები რა. მე მგონი 10 იყო. საკმაოდ პატარა ასაკში მოგიწია პირველი როლის თამაში, საბავშვო და აღნიშნავდი წეღან, თუ გაიხსენებ რა როლს, რომელ სპექტაკლში თამაშობდი და რომელი იყო ეს როლი? კი, ეს იყო ჩიპოლინო საბავშვო სპექტაკლი და მე მქონდა ესეთი როლი, ლიმონა არა, უფრო პორტოხალი, გრაფი პორტოხალი, აი ესე იყო, იმიტომ რომ ხილის და ბოსტნეულის ისინია უკვე პერსონაჟები გაცოცხლებული და ეს პორტოხალი ვიყავი პირველი როლი, ეს იყო ჩემთვის. პორტოხალის როლის თამაშით დაიწყო შენ სამსახიობო? პორტოხალის როლის თამაში დაიწყო. შენი ოჯახის წევრები, მეგობრები თუ ესწრებიან ხოლმე შენ სპექტაკლებს და აი ბოლოს საინტერესოა როგორია მათი შეფასება, ასე ვთქვა, შენი ყველაზე კრიტიკოსი შეფასებელი ვინ არის? ჩემი ოჯახის წევრები, რა თქმა უნდა, ну дея ჩემი იყო პირველი ბალეტჩიკი, უბრალოდ აი არც ცოტა რომ მივედი თეატრში, აი არც ცოტა რომ მივედი რა, პირველი სპექტაკლი რო უკვე პრემიერის დღეს, წინა დღეს უთხარი რომ აი პრემიერა მაქვს მეთქი და მოდი, ну ჯერ ხო შოკირებული იყო როდის მოასარი მისვლა, ან როდის გამიხედები, რატო არაფერი არ ვიცოდი, მაგრამ ძალიან მოიწონა. არნო არანაირი, ანუ რო დაიშლა რო გიკრძალა უწასვლას და იქ აღარ მიხვიდი, არა, უბრალოდ ხელს მიწყობდა, აი კიდე როდის გაკიდე, როდის მოვიდეთ. მეგობრები დადიოდნენ უკვე შემდეგში რა, ასაკი რომ მემატებოდა, მეგობრებიც მემატებოდნენ, მაყურებლებიც იმატებდა. კრიტიკოსი არავინ არ მყავდა. მე მგონი არავინ, აი ისე ვასრულებდი, ალბათ ჩემი აზრით ისე ვასრულებდი, რომ აი არავინ არ მაკრიტიკებდა როლის გამო. ახალციხელ მაყურებელზე რა სიტყვი, როგორ ანუ როგორი მაყურებელი ყავს? ძალიან კარგი, მინდა გითხრათ რა, იმიტომ რომ აი იმდენად ინტერესით უყურებენ რა სპექტაკლს რა და იმდენად სიჩუმია რა დარბაზში, რომ მე ნებისმიერ თეატრში ესეთ რაღაცა არ არის, ანუ არ ხდება რა. აი ახალციხემ უნდა იამაყოს, რომ ესეთი მაყურებელი ყავს, თან ისედაც უკვე ნაკლებია რა ახალგაზრდებში, არა მარტო ახალგაზრდებში რა თეატრის სიყვარული, მაგრამ მე მგონი ჩვენ ქალაქში თეატრი უყვარს ბევრს და სპექტაკლები და ძალიან ერთგული მაყურებელიც ყავს. ძალიან კარგი. როლები, რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნე, არაერთი როლი გაქვს უკვე და საკმაოდ წლებით საკმაოდ გასულია, რაც თეატრის მესხეთის თეატრის სცენაზე თამაშობ. და ალბათ იქნება ყველაზე ისეთი როლები, რომელიც ყველაზე რთული იყო, ასე ვთქვათ, შენთვის ყველაზე საყვარელი და უფრო შენი სახასიათო როლები, რომელიმე განსაკუთრებულად თუ გამოარჩევ ყველაზე რთულს ან ყველაზე საყვარელ როლს, თუ შეგიძლია რომ გაიხსენო? კი, რა თქმა უნდა, და მაგას რა დამავიწყებს.
ესე იგი, პირველი როლი, რომელიც ძალიან გამიჭირდა შესრულება, ის იყო მოახლე რა, ეს სპექტაკლი იქმებოდა, სადაც მე უნდა მეთამაშა ტრაგიკული როლი, ან ტრაგიკულად უნდა ყოფილიყავი რა, ისეთი სულ რაღაცა აწუხებს, სულ რაღაც ისეთი უნდა ყოფილიყავი რა. და არის ახასიათებს, რომელიც უკვე ჩემი როლია, ეს იყო მოახლეში, რომელიც ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ არ ვიცოდი, ან პირველად ვიყავი რა ეგეთ როლში. არ ვიცოდი და ძალიან გამიჭირდა რა, მე მგონი ყველაზე მეტად ეგ არ მომწონს ჩემი როლებიდან. და ყველაზე კარგი, რომელმაც მართლა წარმატება მომიტანა, ის იყო ნოდარ დუმბაძის ჰელადოსი, დეიდა ვიყავი. ნოდარას, არა ნოდარა არ რქვა, მე მგონი არ ვიცი ზუსტად რა ერქვა, მაგრამ დეიდა ვიყავი ერთ-ერთის რა. ანუ ყველაზე მეტად გიჭირს უფრო ტრაგიკული როლები შესრულება, შენი ყველაზე რომ ფიქრობ, რომ აი შენს ასე ვთქვა, თუნდაც ხასიათებს შეეფერება, შენეულია, რომ რა როლი არის ეს, რომელსაც ეს დიდი სიამოვნები დასრულდა და არ გიჭირს. აი უფრო მხიარული, აი რაღაც ცოტა ესეთი გაიძვერული როლი იყო. კომედიური ჟანრის. კომედიური ჟანრის, კი, რა თქმა უნდა, კომედიური ჟანრის უფრო კარგად არის და უფრო კომფორტულად გრძნობ ეგეთ როლებში. თავს ეს იყო უკვე ბოლოს დაიდგა, ესეც საბავშვო სპექტაკლი იყო, ეს იყო რწყილი და ჭიანჭველა, სადაც მე ვთამაშობდი კაჭკაჭის როლს, უბრალოდ ყვავის როლს ვთამაშობდი. და აი ცოტა ესეთი იყო, ცოტა ბიჭური, ცოტა რაღაცა გიტარაზე უკრავს, როკერია და ძმაო და რაღაცა წაძველი ბიჭოსავი. კი, აი რაღაცა ეგეთი იყო, რაი მომწონდა, მართლა კარგად გრძნობდი თავს რა. ძალიან კარგი. ახსენე რომ ჰელადოსი იყო, სადაც ითამაშე და წარმატებებიც მოგიტანა, აი რა წარმატება მოგიტანა ეს რო გითხრათ და კიდევ შენი სხვა ჯილდოები, შენი წარმატებული როლების შესახებაც რომ გვიამბო. ძირთა ბევრი როლი, ანუ ბევრი როლი რო არ შემსრულები, ანუ ბევრი როლი რო არ მქონია, იყო ესეთი რაღაცა, რომ ერთხელ გამოიმართა სკოლებს შორის შეჯიბრი საუკეთესო სპექტაკლი, საუკეთესო ქალის საუკეთესო როლი. მე მგონი ეს შემხვდა, ეს იყო რა, ერთადერთი პრიზი იყო. ქალის საუკეთესო როლის შესრულებისთვის. ქალის საუკეთესო როლის შესრულებისთვის. და ნუ დანარჩენი იყო უბრალოდ სერტიფიკატები რა, დანარჩენი სადაც მონაწილეობდი, გასულთები იყო, გასროლები იყო, დანარჩენი სერტიფიკატები და ეს რაღაცა მადლობის იგალები. დანარჩენი არა, მარტო ერთი იყო, აი ეგ ჰელადოსი, რომელმაც მართლა წარმატება მომიტანა. თუ გაქვს ისეთი როლი, რომელიც ჯერ არ შეგისრულებია, მაგრამ ძალიან გინდა რომ შეასრულო, და ვისი როლის შესრულება, ან რომელი თუნდაც სპექტაკლიდან, კინოდან, თუ არ ვიცი, რა გინდა რომ შეასრულო, ყველაზე მეტად მსგავსი ოცნება თუ გაქვს? რა, ესეთი არა, ესეთი ოცნება არ მქონია, რომ აი თუნდაც ნეტავის როლი მქონოდა, არა. ეს დამოკიდებულია თვითონ მსახიობზე რა, როგორ მოირიგებს იმ როლს რა. შეიძლება იმდენად კარგი იყოს, რომ ოცნებას აღარ დაგჭირდეს სხვა როლზე და სხვა სპექტაკლებზე. ესეთი არა მაქვს, რომ რაღაც განსაკუთრებულად აი ამ როლის შესრულება მინდა, არა. ა გარდა თეატრისა, ფილმში ან კინოში, სერიალში თუ გითამაშე, აქამდე თუ გქონია შემოთავაზება, ან გააქვს სურვილი რომ ესე უფრო თეატრს გასწდე და გითამაშე სხვა როლებიც? კი, გავწდი, თეატრსაც გავწდი. ჩემი ცოლის დაქალებიდან დამირეკეს სერიალი, ეს ქართული სერიალი, მთელი საქართველო იცნობს, მე მგონი ამ სერიალს და იცის, უყურებს კიდევაც. იყო ეგეც ეპიზოდური როლი რა, ერთ დღიანი გადაღება იყო აქვე რაბატში, დამირეკეს. Ну, а ведь გადამიღეს და ну, ესე რა. ეს იყო ერთადერთი, სადაც გაცდა ჩემი პროფესია საზღურებს იქით. ან თეატრის იქით რო გაცდა, დანარჩენი არა. მაგრამ დიდი სიამოვნებით გადავიღებდი კიდე აუცილებლად. ჩემი ცოლის დაქალებში, იმიტომ რომ იმდენად კარგი კოლექტივი იყო, კარგი მსახიობები, მხიარული გარემო, შეხვა ტკბილებული. თუ გეკნება შემოთავაზება, უარს არ იტყვი. არა, არასოდეს. თუ განსხვავდება ერთმანეთისგან თეატრი და კინო? ამბობენ რომ არ ვიცი, ამბობენ რომ განსხვავებულია, მაგრამ შენთვის უფრო რომელი არის რთული, როგორ ფიქრობ და რით განსხვავდება? რთული, რა თქმა უნდა, თეატრია. იმიტომ რომ შეცდომის უფლება არ გაქვს, უკვე რომ მიმდინარეობს პრემიერა ან სპექტაკლი, იქ შეცდომა ან გამორიცხულია რა. იმდენად შეცდომა შეიძლება დაუშვოს მსახიობს, მაგრამ იმდენად უნდა გამოიყვანოს რა, რომ მაყურებელს არ ეგონოს რომ ეს თუნდაც შეცდომა იყო. და აი კინოს გადაღების დროს უკვე შეგიძლია ან ენის ბორძი კითხვა რაღაც, ანუ იმ დუბს ამოიღებენ, სხვას გადაიღებენ. უფრო ადვილია შედარებით თეატრთან. უფრო მეტი დრო გაქვს შეასრულო. კი. და
და მეტი შანსები და მეტი მაგალითები მეგონი ალბათ. და კინო უფრო მარტივია შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, მარტივია, გადაღება უფრო მარტივია ვიდრე თეატრის სცენა. თუ ყავს შენი საყვარელი მსახიობი ვინ არის, თუნდაც თანამედროვე მსახიობებიდან, თუნდაც უფრო კი, რა თქმა უნდა, ვინ არის? ძველი მსახიობი ზურა ყიფშიძე ჩემთვის აი ყველაზე საყვარელი მსახიობია. მის ხმიდან დაწყებული სპექტაკლი, ერთ-ერთი სპექტაკლზე მომიწია მე ყოფნა, ანუ მისვლა და დასწრება ეს აქ იყო არტ ხელოვნება. ძალიან ახრთვანებით შევხვდი და აი ახრთვანებული გამოვედი და შოკში ვიყავ, შოკირებული ვიყავ ფაქტიურად. არა მარტო სპექტაკლი, რა კინოებშიც ძალიან მომწონს და ძალიან მიყვარს, ალბათ ჩემთვის მაგალითი იქნება და არის სამსახიობო კარიერის დაწყების. თუ ოდესმე რაღაც შემომიხვდა კიდევ რომ შევხვდე, აუცილებლად ვეტყვი ამ ყველაფერს. Но ძალიან კარგია და ძალიან შთამბეჭდავი ადამიანია. გარდა ზურაყიფშიძისა, ჩვენს თეატრშიც ყავს ძალიან გამოცდილი, ასე ვთქვა, წარმატებული მსახიობები. შენთვის რას ნიშნავს მათ გვერდით, ასე ვთქვა, მუშაობა, თამაში, რას გასწავლი, რას სწავლობ? ამით მათთან ურთიერთობა. ყველაფერს სწავლობ, აი, ყველაფერს მასწავლიან, იმდენად გვერდში მიდგანან, რა, იმდენად მას, აი, იმდენად კარგად ვგრძნობ მაგათთან ერთად თავს, რა, მიჭირს ხოლმე რომ მოვდივარ, დამშვიდობება მიჭირს, აი, რომ გითხრათ, ძალიან კარგი კოლექტივია, რა, ძალიან კარგი. ახალგაზრდა მსახიობებიდან დაწყებული, უკვე ძველი დამსახურებული არტისტებით დამთავრებული, იმიტომ რომ აი არავინ არ გაკომპლექსებს, არავინ არ გეუბნება, რომ აი შენ ეს არ შეგიძლია პირიქით, უბრალოდ გეხმარებიან, რომ აი მოდი ეს გააკეთე და სტიმულს გაძლევენ, რა, უფრო იმს ნაცვლად რომ გაგაკრიტიკონ, ან გითხრან რომ შენ არ ხარ კარგი, რა, და არ ხარ გამოცდილი და არ იმსახურებ ჩვენთან ერთად ყოფნას. ჩემი აზრით მათთან ერთად ყოფნა ძალიან დიდი პატივია, ძალიან. ძალიან კარგი. თეატრის გარდა, ასე ვთქვათ, სხვა საქმითაც ხარ დაკავებული, საკმაოდ აქტიური ცხოვრება გაქვს, დადიხარ ლაშქრობებში, სხვადასხვა ტურებში. როგორ ახერხებ ამ ყველაფერს? ალბათ თავისუფლების სიყვარულით, რა, უფრო, იმიტომ რომ ვუთავსებ ერთმანეთთან, როგორ ვუთავსებ არც მე არ ვიცი, მაგრამ აი თავისუფლების სიყვარული, მთის სიყვარული, აი თუნდაც მოგზაურობა ძალიან მიყვარს, ლაშქრობები, კარვები, კოცონი, მეგობრები, ნუ გიტარა ძალიან კარგია. ასევე სხვა საქმიანობებითაც ავარ დაკავებული, აი თუნდაც პრომო ან გასვლა ან რაღაცა მსგავსი, რა, ცდილობ ყველაფერს ჩავეჭიდო და ყველაფერი ავითვისო, რაც ასათვისებელია, რა, რაც მომწონს. გიტარა ახსენდა, ხომ არ მღერი კიდეც თან? არა, გიტარა არა, უფრო ფანტური, უბრალოდ ვუკრავ. ჩემთვის აღარ მოყარული ვარ, ესე არ მასშტაბურად არ ყოფილა. თუმცა იყო ერთი, იყო უნივერსიტეტში ვიმღერე თან. არა, უბრალოდ ვიმღერე, აღარ დამიკრავს. ჩვენ სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის კურს დამთავრებული ხარ, როგორც ვიცი, მაგისტრატურისთვისაც ემზადები. რამდენად ახლოს არის შენი პროფესია და სამსახიობო საქმიანობა ერთმანეთთან? ვინ ხარ პროფესიით? შენს პროფესიაზეც რომ გითხრა რამდენიმე სიტყვა. იურდიულ დამთავრე, ნუ უკვე კურს დამთავრებული ვარ. მაგრამ ესე რომ გითხრა რომ რამდენად ახლოს არის, ჩემთვის მაგალითად პირადად არ არის ახლოს, რა, იმიტომ რომ ეს ცოტა ისეთი საქმიანობა, ისეთი სერიოზულია, და სხვა მხარეს არის მსახიობი და კი, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად განსხვავებულია და ერთმანეთს განასწორებს. ზოგადად ამ სფეროშიც შესაძლოა გამოგადგეს შენი პროფესია, თუ აუცილებლად, რა თქმა უნდა, ადვოკატის როლში ასრულებ, ანუ რამე მსგავსი. კი, გამომადგება აუცილებლად. თუნდაც იურიდიულად, თუნდაც მსახიობურად, ორივეს ძალიან კარგად ვიყენებ, მადგება. შენ პროფესიით თუ გსურს დასაქმება, გაგრძელება და კარიერის აწყობა? ძირითადად წარმოგიდგენია თავი მაგალითად ადვოკატად, უფრო პროკურორად, თუ რომელი სფერო უფრო მოწონს? უფრო აი სამმართველო, ან შინაგან საქმეთა სამინისტრო, აი ესე უფრო ვხედავ ჩემს თავს და ნახოთ, წარმატებებს ვუსურებ ჩემ თავს, როგორ იქნება? წარმატებებს მე გისურვებოდიკო და ბოლო კითხვა უნდა დაგისვა. უკვე აღნიშნე რომ პროფესიით ხარ იურისტი, გეგმებიც გაქვს და სურვილს. მსახიობობას რამდენად ასე მომავალში სერიოზულად გააყვები, ასე ვთქვათ, ეს იქნება და დარჩება უბრალოდ შენ გატაცებად ეს მიმართულება, თუ უფრო სერიოზულად ფიქრობ რომ მსახიობის კარიერა მოიწყო, ასე ვთქვათ? სიმართლე გითხრათ, მსახიობობა ძალიან მიყვარს. ძალიან
ის მენატრება ხოლმე რა ნებისმიერი როლის შესრულება, ან თუნდაც თეატრში ყოფნა, ან თუნდაც მაყურებელი რომ ვიყო, ძალიან ძალიან მომწონს და ფიქრობ, რომ თუ რამე შანსი იქნება, ან შესაძლებლობა მექნება, აუცილებლად გამოვიყენებ ამ შანსს, იმიტომ რომ მე მგონი ეს სფერო ძალიან მიყვარს და რაც უფრო შენი საქმე გიყვარს, უფრო უკეთესი და უფრო წარმატებული ხარ იმ სფეროში. არც ერთ დროს არ იტყვი უარს არასოდეს. არასოდეს შემოთავაზებები თუ იქნება, არასოდეს არ ვიტყვი უარს. იმიტომ რომ კარგია, წარმატებულია, გიცნობს ხალხი, უფრო კარგად გრძნობთ, აი ქუჩაში რომ გაივლი და აი შენი ცნობადობა ესეც უნდა მეკითხა და კარგია რომ შემომაშველი. სიტყვა შენი ცნობადობა თუ გაიზარდა აი რაც თეატრში ხარ ამ პერიოდების განმავლობაში, თუ გიცნობენ ხოლმე, ხვდებიან სპექტაკლების შემდეგ. კი, რა თქმა უნდა, ძალიან გაიზარდა აი ქუჩაში რომ მივდივარ ხოლმე, როგორ არის ძირითადად საბავშვო სპექტაკლებში მიწევს მონაწილეობა, მაგრამ აი ბავშვები რომ გავლიან ხოლმე, აი ეს ის არის, აი კაჭკაჭი რო იყო, აი ყვავი რო იყო, აი ეს არის იქ რომ ნახეთ და ძირითადად აი ეს სიამოვნებს რა, რომ იციან ვინ ხარ, ასასრულებდი, არა მარტო ბავშვობა, ბავშვობა კი არა, უკვე მშობლებმაც იციან რა. Da mir ke ertmanitshi laparakia ganxiloa tunda spektaklis momezona ar momezona nus gavsi ram akhalgazrdebsat zalyan uqvar spektakli akhalgazrdebits zalyan bevri mtsnobs da kitqa i zan gaizarda ra upro metni arian iseni vinc mitsnoben vidre manamde iqo sanam es mashtabur sakhs miigebda chem sakhiobuli kariera. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. უნდა წარმატებები უნდა გისურვებულიყო და დაგემშვიდობო. ძალიან საინტერესო საუბრისათვის მადლობა. მე კი ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებთ, რომ თაობა მაქსიმუმში დღეს ჩვენ მსახიობთან ერთად ვსაუბრობდით 22 წლის ახალგაზრდასთან, ოლიკო ხარშილაძესთან, რომელმაც უკვე საკმაო გამოცდილება დააგროვა სამსახიობო კარიერაში და საუმავლო საინტერესო გეგმებიც აქვს. წარმატებებს ვუსურვებთ ოლიკოს, მე კი დაგემშვიდობებით ჩვენ მომავალ კვირაში შევხვდებით ახალი თემით და ახალი სტუმრით ნახვამდის.